მოგესალმებით ყველას. რაღაც შერჩევით ისენი აქვს, ალგორითმი ისე აქვს დაყენებული, რომ სრულად შეიძლება ვერ დაბლოკონ, არა აქვს ამის უფლება, აი YouTube-ზე ალაპარაკი, მაგრამ აი აშკარად რო გაძნელებულია ახლა მაგ სივრცეში, ვინც არის, რომ ან რამე ჩამოტვირთოს, ან ატვირთოს, ეგ ნამდვილი არის. ხო, ძალიან ისეთი ეს არის სიმკაცრე და Facebook-ი რა თქმა უნდა იბლოკება, მან სრული ისა აქვს ახლა მაგ ტერიტორიაზე, ვინც მაგის მოდერატორია, მაგან დაბლოკოს Facebook-ზე რაღაც ისეთი მთავრობისთვის მიუღებელი ან სურათები თუ განათავსეთ, ან რაღაც ისეთი პოსტები დაწერეთ მთავრობის რაღაცები, მაგას მაინც არეგულირებენ, გარკვეული წმენდა მიდის. ხო და აქითა ჩვენ რო ვართ, აქითა მხარე საქართველოს აქეთ ამას ახლა ცოტა ვერ ბლოკავენ, არა აქვთ უფლება რა. ხო, მაშინ უნდა მთლიანად უნდა ეს გაწყვიტო ეს კავშირი რა ინტერნეტთან და ეხლა მაგას ვინ გააკეთებს საქართველოში, ხო? ფული კეთდება. და აი ეს ცოტა ესეთი თავდასხმები არის. განსაკუთრებით მანდ ვინც არის, მანდ თუ თქვენ არა ხართ მის სამსახურში, უშროევის სამსახურის და დაუსწრებელი ან დასწრებული კონტროლზე უნდა იყოთ ან სამღვდელოება და ფართოდ რო იმას კი არ ბლოკავენ, დააკვირდით მანდ ვინ ცხოვრობს, არ ბლოკავენ იმ უცხოს, არ ბლოკავენ ვთქვათ იგივე მანგოს და იმებს, არც Facebook, არაფერი პრობლემა არა.